საქმე, რომელიც რუსეთისა და საქართველოს შესაძლო კავშირებს მიუთითებს უკრაინული გამოძიების საგანია. საუბარია უკრაინული ქარხნის მოტორსიჩის მიერ დამზადებული ვერტმფრენის ძრავებზე, რომლებსაც მოტორსიჩის ხელმძღვანელი ვიაჩესლავ ბოგუსლაევი რუსეთს 2014 წლის შემდეგაც აწვდიდა და მას შემდეგაც, რაც უკრაინაში სრულმასშტაბიანი ომი დაიწყო თებერვალში. სავარაუდოა, რომ ეს ხდებოდა მესამე ქვეყნების გავლით. ბოგუსლაევი ახლა დაპატიმრებულია. გამოძიების საგანია მათ შორის პასუხი კითხვაზე, არის თუ არა საქართველო უკანონო სქემის მონაწილე, რადგან ცნობილია, რომ თავდაცვის სამინისტროსა და ვიაჩესლავ ბოგუსლაევს შორის მემორანდუმი ჯერ კიდევ ირაკლი ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრობის დროს გაფორმდა. მემორანდუმი ითვალისწინებდა ერთ-ერთი საფრენი აპარატისთვის ძრავების შეძენას. თავდაცვის სამინისტროში დროებაში გასული რეპორტაჟის ავტორს მხოლოდ ის უპასუხეს, რომ მოტორსიჩი მაშინ ლეგალურად მოქმედებდა უკრაინაში, შესაბამისად შეკითხვები არ არსებობდა. რაც ეხება ხელშეკრულებას, აქ ამბობენ, რომ ასეთი აღარ არსებობს. როდესაც ხელშეკრულება გაფორმდა, ეს კომპანია უკვე გამოძიების ქვეშ იყო. ზუსტად იმ დღეს, როდესაც მაშინდელ თავდაცვის ღარიბაშვილმა ხელი მოაწერა მოტორსიჩის ხელშეკრულებას, 30 იანვარი იყო თუ არ მეშლება, ზუსტად იმ დღეს უკრაინის საქმეების სამსახურებმა ამ კომპანიის ბორდის წევრები დააკავეს კიევში და ეს არ იყო არავის არც დამალული და არც რაღაცა ოცია. ყველამ ძალიან კარგად იცოდა, რა თქმის, კომპანიასთან ქონდათ საქმე. მაშინ უკრაინამ აბსოლუტურად სწორხაზოვნად და პოლიტიკურად და სამართლებრივად სწორად დაიწყო მოქმედება, მაგრამ ჩვენ პირიქით საწინააღმდეგო მიმართულებით წავედით, როგორც ყოველთვის და შევედით აი ჩეხში, რომელშიც მე აღმოჩნდა. 2014 ან 2015-ში უკრაინამ მიიღო გადაწყვეტილება აიკრძალა ნებისმიერი სამხედრო ტექნიკური თანამშრომლობა რუსეთის ფედერაციასთან. მათ შორის ხადია მოხდა ეს ძრავები. აქ საინტერესო ნიუანსია. დოკუმენტების მიხედვით, საბოლოო მომხმარებლის შესახებ კონტრაქტები, მაგალითად ჩინეთის და ინდოეთისთვის, სადაც ჩვენი ძრავები იყო, არ შეწყვეტილა. 2014 წლიდან არ შემცირებულა ზოგიერთი ცნობით გაიზარდა კიდეს ექსპორტი. ჩრდილოვანი, საიდუმლო თუ რაზგინათ ის დაარქვათ, რუსეთის ფედერაციისთვის. ბოგუსლაევის დაკავება არ ნიშნავს, რომ მოტორსიჩის ლიკვიდაცია მოხდება. ეს სერიოზული წარმოებაა, რომელშიც ათასობით უკრაინელია დასაქმებული. მაღალ ტექნოლოგიურია, ასე რომ მომავალში შესაძლოა მასთან თანამშრომლობა. კითხვა იმაშია, რატომ გაფორმდა ეს ხელშეკრულება ბოგუსლაევთან. თუ რუსეთს ეხმარებოდნენ სანქციებისგან თავის არიდებაში იმისთვის, რომ ვერტფრენების ძრავები გადაეტანათ რუსეთის ფედერაციაში, მაშინ ამის გამოძიება უნდა მოხდეს და შესაბამისი შეფასება მიეცეს.